დეპუტატი ხატია დეკანოიძე მარტო არასდროს არის. პარლამენტის წევრ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ან ავტომობილით დაყვება, ან ტელეფონით უსმენს. საიდუმლო ფაილები, რომელსაც ლილოაშვილის უწყება სავარაუდოდ ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერის დასაშანტაჟებლად აგროვებდა, შაბათის ეთერის ხელშია. ამ შენობიდან გამოჟონილი დოკუმენტები დგინდება, რომ უკანონოდ უსმენენ და უთვალთვალებენ არამხოლოდ პარლამენტის წევრს, არამედ მისი ოჯახის წევრებსაც. აგროვებენ ინფორმაციას არამხოლოდ დეკანოიძის პოლიტიკური, არამედ პირადი ცხოვრების შესახებაც. მიმდინარე წლის 15 ივნისს არსებული ინფორმაციით ხატია დეკანოიძის პირადი საუბრებიდან ირკვევა, რომ ვალების გამო მოუწია თავისი პირადი ავტომანქანის Fiat 500-ის გაყიდვა 3500 აშშ დოლარად. ეს ოპერატიული ცნობა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში 2021 წლის 15 ივნისს მომზადდა. ამ შინაარსის ათობით ფაილი სუსიდან პარტია ქართულ ოცნებასა და ამავე ოცნების მაღალჩინოსნებთან იგზავნება. ასე იყენებს სახელმწიფო სპეცსამსახურების რესურს მმართველი პარტია პოლიტიკური მიზნებისთვის. 10-ჯერ იმაზე მეტი ხალხი მუშაობს სუსში, ხო, ვიდრე თქვათ იყო. ძალიან მონსტრია ჩვეულებრივი. დეკანოიძეს არ გაკვირვებია, რომ მისი მანქანის გაყიდვის ამბავიც კი სუსში საგანგებო ცნობის მომზადების საფუძველი გახდა. ანუ სახელმწიფო ნომერი იყო ზუსტად იგივე, გაყიდვა კი ბატონო 3500 კეი 1200 წელიეთ. და მე ვფიქრობ, რომ ჩემ სახლთანაც გააც მანქანა ალბათ, იმიტომ რომ რამდენი ათი ხა მახსოვს, მაგალითად ჩემ მანქანის გასხვისება, როდესაც იყო ის ადამიანი, მე მგონი ვინც იყიდა ეს მანქანა, ჩვენთან მოვიდა რამდენჯერმე სახლთან. სუსის გასაიდუმლოებული ფაილები დგინდება, რომ ლილოაშვილის უწყება უსმენდა და აკონტროლებდა არამხოლოდ დეპუტატს, არამედ მის შვილსაც. ჩვენ მოვიპოვეთ ოპერატიული ცნობები, საიდანაც დგინდება, რომ ხატია დეკანოიძის ვაჟს არამხოლოდ ტელეფონით უსმენდნენ, არამედ მის გარემოცვაშიც ყავდა შეგზავნილი აგენტი, რომელიც სუს დეკანოიძის ვაჟის პირად საუბრებს უყვატოდა. ხო, ჩემი შვილის ტელეფონზეც ფარული მიყურადებაა, როგორც ჩანს. ხო, ანუ ეს ჩემი ოჯახის წევრებსაც უთვალთვალებენ. ჩემ შვილს ხო რა შუაშია საერთოდ ჩემს პოლი პროფესიასთან, მას თავის ცხოვრება აქვს, მას სწავლობს, სტუდენტია, აი რატო აკეთებენ ალბათ. ალბათ არის დედა ჩემსაც უსმენენ. ძირითადი ფუნქცია არის დააშანტაჟონ და სასწრაფოდ, ასე ვთქვათ, ყველანაირი ინფორმაცია მოიძიონ ოპონენტებზე. ხატია დეკანოიძის შვილის უკანონო მიყურადების საფუძველზე ქვეყნის ხელისუფლებამ ყოველთვის წამის სიზუსტით იცოდა. საათ როდის და რომელ საათზე მიფრინავდა ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერი. დეპუტატს ვკითხეთ, ნამდვილად დატოვა თუ არა ქვეყანა იმ დროს, როგორც ეს სუსის ეგრეთ წოდებულ დანოსებში აქვთ მითითებული. გაფრენა ჩამოფრენის შესახებ ჩატში მოყვანილი ფაქტებისა და თარიღების ნამდვილობას დეპუტატი ადასტურებს. თუმცა ძალოვანი უწყების ერთ-ერთ ყოფილ ხელმძღვანელს მოსმენების სამსახურის ოპერულ შეკვეთთან შენიშვნებიც აქვს. ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიმყოფებოდი ზუსტად ამ დროს. ალბათ მე ვფიქრობ, რომ ეს ატარი არ იყო ის მიმართულება, საიდანაც ჩამოვედი, ესე თქო, შეეშალოთ. ხო, არ ვიცი, ანუ ამ დასული ნამდვილად ვიყავი. ხატია დეკანოიძის მოსმენების შედეგად ავტომატურად ისმინებოდა ყველა, ვინც მასთან სატელეფონო კავშირზე იყო. ირკვევა, რომ სუსი აკონტროლებს მოქალაქეებსაც. მათ, ვინც ოპოზიციის რომელიმე წევრს საკუთარ პრობლემაზე ურეკავს. უკანონო მოსმენის შედეგად მიღებულ ინფორმაციას პარტიას უგზავნიან. უცნებამ რომ იცოდეს, ვინ არის კავშირზე მათ ოპონენტებთან. სენაკში გარდაიცვალა ქალბატონი, რომელსაც კლინიკაში გაუკეთეს COVID საწინააღმდეგო აცრა. ბოლო 19 დღეა ოჯახი არასაფლავებს მიცვალებულს და მოითხოვენ ექსპერტიზის ჩატარებას. ხოლო ასევე გარდაცვლილი ოჯახის წევრები ამ წუთებში იმყოფებიან 9 აპრილის პარკში და კაციშვილი მათ ყურადღებას არ აქცევს. და დამაკვალიანეთ, მითხარით რაკნა სამხალხმა. რაზეც ხატია დეკანოიძემ განუცხადა, რომ შევეხმიანების სენაკის ადგილობრივ ორგანიზაციას და დავარეკინებთ თქვენთან და კარგი იქნება ადგილობრივ პრესასაც თუ გააგებინებთ აღნიშნულ ამბავს. მიყურადებულთა სიაში აღმოჩენილ ქალბატონ სუსის მიერვე მითითებულ ტელეფონის ნომერზე ურეკავთ. მარინა ჟვანიას ვესაუბრები, ხო? კი. პასუხობს, რომ ხატია დეკანოიძესთან განხორციელებული ეს სატელეფონო ზარი კარგად ახსოვს. ახსოვს ისიც, რომ დეპუტატს არ ახია ხაზზე, არამედ WhatsApp-ის აპლიკაციის გამოყენებით ეკონტაქტა. ანუ ცდილობდა, რომ მისი საუბარი კონფიდენციალურად დარჩენილიყო. იმართ
Хатия Деканоидзе ახლა прокуратураში ჩივის. Ირკვევა, რომ სუს იმას რეგიონებში ვიზიტის დროსაც მუდმივად უთვალთვალებდა. Სამსახურების მანქანები აღარც კი ერიდებიან, რომ საკუთარი უკანონო საქმიანობა შენიღბონდა, ასე დემონსტრაციულად დაყვებიან ქუჩა-ქუჩა და სოფელ-სოფელ. ესე ღიად და დაუფარავად ეხა ეს იყო ეს რეგიონში გადაადგილება, ანუ ეს რეპრესიის გამოხატულება ერთ-ერთი, როდესაც შენ არ ფარავს რეჟიმი, რომ შენ გითვალთვალებს და ესე ცდილობს, რომ ესე დაგაშინოს, დაგაშანტაჟოს და ასე შემდეგ. რამდენიმე მანქანა დაგყვებოდა სახელმწიფო საფრთხეების მანქანები იყო, ზოგი პოლიციის, ერთი იყო Mercedes-ი, იყო Kia, იყო დიდი პიკაპების საბარგულიანი მანქანები, იყო Škoda-ები. სუს ყველაზე მეტად ჭორები აინტერესებს. შიდა ამბები, ვინ ვისთან ჩხუბობს ოპოზიციაში და ვინ ვისთან გამათობს. ჭორებისა და ასეთი პოლიტიკური ჩხუბისა თუ კინკლაობის ამბები საბოლოოდ ყველაზე მეტად ამ ქვეყანაში ერთი კაცის ინტერესის საგანია. ბოლო დროს ქართულ მედიაში ვრცელდება ინფორმაციები ჩვენი ახალი მინისტრების ვოიაჟების შესახებ უცხოეთში. უფრო აქცენტი აქვს აღებული როგორც ჩანს დუბაიზე. და აი ალასანიაზე გამოქვეყნდა ახლა გაზეთ ქრონიკაში ესეთ სკანდალი გამოიწვია. რა გამოქვეყნა გელა არ დამიკითხავს და კარგი იქნება შემასწრებ. ალასანია ჩავიდა დუბაიში, როგორც გაზეთში წერია, მე იმას გეუბნებით. ჩავიდა დუბაიში, მე გადაფრიდა საფრანგეთში, მე არ სადღაც დლო იმას დიდ ბრიტანეთში და გიგი უგულავას მეუღლესთან და მის დაქალთან ერთად. არის შეიძლება თვითფინავში ეხლა ჭორაობა გამოდის, მაგრამ მე როგორც ვიცი, თქვენ მთავრობის ხტომაზე ქონდა თამაზე ლაპარაკი, კითხეთ, ირაკლი სად იყავი? მე არ უნდა მცოდნო და აი ასეთი მოდი ჭავსნათ რა. კარგი, აგიხსნით, მე რაც ვიცი აგიხსნით. ჭორებს სუსი განსაკუთრებული რუდუნებით აკროებს. ჩვენ სუსის სულ ახალ პოლიტიკურ ფაილებში აღმოვაჩინეთ ასეთი არაერთი შეტყობინება. მაგალითად, სატელეფონო მოსმენების დროს მიმყურებლებმა დაადგინეს, რომ გოგაონიანი მის თანაპარტიელ ხატია დეკანოიძესთან მძიმე საუბრისთვის ემზადება. მიზეზი ხელფასებია. პარტია თანამშრომლების ანაზღაურების გაცემას დროულად ვერ ახერხებს და ხალხი ონიანს აწუხებს. მიმდინარე წლის 14 ივნისს არსებული ინფორმაციით გოგაონიანის პირადი საუბრებიდან ირკვევა, რომ ამ დღეებში აპირებს შეხვდეს ხატია დეკანოიძეს, რომელთანაც ექნება ძალიან მძიმე საუბარი და კატეგორიულად მოსთხოვს ქალაქ თბილისის ორგანიზაციის წევრების ხელფასებს. გოგაონიანი ასევე აღნიშნავს, რომ არაპირებს აღნიშნული თემის გატარებას და ბოლომდე მიაწვება. ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით ეს ადამიანები ყოველდღურად ჩადიან სისხლისამართლის დანაშაულს. გოგაონიანს ვკითხეთ, ადასტურებს თუ არა, რომ ასეთი საუბარი ნამდვილად ჰქონდა. ვითხრა, რომ კი. ნაციონალური მოძრაობის ვაზისუბნის ორგანიზაციის თავმჯდომარესთან, თემონ მსიძვერიძესთან. სარჩენო პერიოდში, რა თქმა უნდა, ხარჯები არის მნიშვნელოვანი, დროულად ამ ხარჯების გაწევა კიდევ უფრო მნიშვნელოვანია და რა თქმა უნდა, ხატია იმ დროისთვის რუტინაში არ იყო ჩართული, მას ჰქონდა შეხვედრები, მას ჰქონდა საგარეო პოლიტიკა, ანუ გარე პოლიტიკა ჰქონდა საკეთებელი მოსახლეობასთან და მე ვიყავი შტაბის ხელმძღვანელი და მე დიახ მევალებოდა, რომ რაც შეიძლება სწრაფად მომეგვარებინა ყველა ეს პრობლემა, რაც ხელს შეუშლიდა მას მომავალ არჩევნებს. ხატიაზე ადრე უბრალოდ გაიგე სუსში. ხო, ხატიაზე ადრე გაიგე სუსში. მოსმენების მიმართ შიშიც და რიდიც თითქოს გაქრა. ახლა ყველა მიცის, რომ სუსის ყური ყველას ტელეფონშია. თუმცა მიმყურებლები ახლა იმ თანამშრომლების ბედზე უფრო უნდა დარდობდნენ, ვისაც უკანონობის სისტემურ დანაშაულად ქცევის გამო პასუხისგება ადრე თუ გვიან მაინც მოუწევს. ორი წლის მერე იქნება თუ ერთი წლის მერე იქნება. ეს ადამიანები დამერწმუნეთ, აი აქ მოვლენ თქვენთან უამრავი ადამიანი, შეიძლება ვერც კი იმდენი კამერას არ ჰქონდეთ, რამდენი ადამიანი თქვენთან მოვა და ყველანი გაიშვენენ ერთი ადამიანის კენხელს, ვისთანაც დღეს მიაქვს ეს ჩანაწერები და ეს არის ბიძინა ივანიშვილი. ჩვენს მიერ მოპოვებულ ფაილებში არაერთი ცნობადი სახის შესახებ მომზადებული, ეგრეთ წოდებული დანოსების მთელი დასტაა. მათ შორის ისეთ ყოფით უმნიშვნელო ამბებზეც კი წერენ ოპერატიულ ცნობებს, რომლის შესახებაც
თავად მისაყურადებელ პოლიტიკოსს ან ცნობილ ტელეწამყვანს, რომ შესაძლოა მეორე დღეს თავად აღარ ახსოვდეს.